დავიწყოთ დღევანდელი სამუშაო პროცესი. 45 წუთიანი გაკვეთილი ქვია ამას ყოველ პარასკევს რომ ვატარებთ. თუმცა ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი საკითხებზე. ჩემი აზრი ასეთია და მე ვფიქრობ რომ ჩვენი პარტნიორების და ჩვენი ინვესტორების აზრიც არის ასეთი რომ კვირაში ერთხელ 45 წუთი რომ ვისაუბროთ იმ თემებზე რაც ეხება ჩვენს კომპანიას. რა ქმედებები შეიძლება გავაკეთოთ, რა ნაბიჯები შეიძლება გადავადგათ. რა სარგებელი შეიძლება მივიღოთ, რა კითხვებზე გვინდა რომ გვიპასუხონ, ხო? და ასე ვთქვათ, ყველა ის საკითხები, რაც აინტერესებს ჩვენს ინვესტორებს. ამ საკითხებისთვის არის დათმობილი IS პლატფორმა ყოველ პარასკევ დღეს 9 საათზე დავიწყებთ ხოლმე მეგობრებო. 9 საათი წავირჩიეთ, იმიტომ რომ უმრავლესობა არის სახლში, ჯერჯერობით ასეთი სიტუაცია საქართველოში. Да, стилობთ რომ ადამიანებს ისეთ კომფორტულ დროს შევხვდეთ ამ პლატფორმიდან, რომ სასიამოვნო მოსასმენი ვიღოთ. აი ესე გადავწყვიტეთ ჩვენ მეგობრებო და ეხლა მინდა სწორედ იმ საკითხებზე ვისაუბრო, რასაც ჩვენმა კომპანიამ ასე თქვა დაარქვა მარტივი ნაბიჯები წარმატებისკენ, მარტივი ნაბიჯები რაც შეიძლება რომ SkyWay Community-ში მეგობრებო გადაადგას პარტნიორმა, კლიენტმა, ინვესტორმა, დაინტერესებულმა ადამიანმა, თუნდაც მხოლოდ რეგისტრირებულმა და აი ამ მარტივი ნაბიჯებით რაღაცა მიზანს მიაღწიოს. იმ მიზანს, რაც მას აქვს დასახული ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით. აი წარმოიდგინეთ თქვენ რომ პირველივე რეგისტრაციაზე ყველა ჩვენთაგანმა, რომელმაც ნაბიჯი გადავდგით და ვიფიქრეთ, მოდი მე ამ პლატფორმაზე დავრეგისტრირდები. შემდეგ უფრო სიღრმისეულად შევისწავლი, შემდეგ ნახავ რა პაკეტი შეიძლება შევიძინო, შემდეგ გადაწყვეტილებას მივიღებ რომ შევიძინო პაკეტი და რომ შევიძენ ამ პაკეტს დავაკვირდები რა შეიძლება სარგებელი მივიღო უახლოეს პერიოდში და თქვათ ცოტა მოგვიანებით. და ამ ყველაფერზე ადამიანი ფიქრობს და თავისთავად აწყობს აი ამ გეგმებს. პატარ-პატარა მიზნებს, ან დიდ მიზნებს, ან გლობალურ მიზნებს, მაგალითად არიან ინვესტორები ჩვენ კომპანიაში, რომელმაც იგივე ნაბიჯები გაიარა, მაგრამ იმან უფრო გლობალურად იფიქრა. და იფიქრა, რომ მე თუ დღეს, მაგალითად $100,000 გავაკეთებ ინვესტიციას კომპანიაში, პლატფორმაზე SkyWay Community-ს შევალ, დავრეგისტრირდები, ვიყიდი ასეთ პაკეტს, მაგალითად 100,000-იანი პაკეტი არის, მეგობრებო, იცი თქვენ ჩვენს პლატფორმაზე 150,000-იანიც არის და გადაწყვიტა, მოდი მე ყოველთვიურად შევიტან $10,000 ფეში. და რატომ გააკეთა ეს? იმიტომ რომ ზუსტად იცოდა ასეთმა ინვესტორებმა რომ მე რომ დღეს ამას გავაკეთებ, რამდენიმე წელიწადში მე დამებრუნდება $1-ის ეკვივალენტით. და თუ მან $100,000-ად იყიდა პაკეტი, ну, თქვათ, სიტყვაზე იმ დროისთვის, ან დღეისთვის თუ არის, თქვათ, რამდენი მილიონი აქცია, თქვათ, ხო? თუნდაც მილიონი აქცია. ეს არის ტოლფასი $1 და აი ესე გლობალურად უფრო შორს მჭრეტელი და შორს მხედველმა ადამიანებმა ასეთი ინვესტიციები გააკეთეს და ასე ვთქვათ დიდ მოგებას ელოდებიან. თუმცა ასეთი მოგებისთვის ლოდინი რომ იყოს 1 წელი, 2 წელი, 5 წელი და თუნდაც 7 წელი ეს მათ იციან რომ ამადღირს. ასე რომ ასე, ხო? ეხლა ეს ყველაფერი იმიტომ ვისაუბრე მეგობრებო რომ თითოეული ადამიანი ვინც მოდის ჩვენს კომპანიაში ყველას აქვს თავისი მიზანი. ზოგს პატარა და ზოგს დიდი, როგორც ახლა მივახსენი. მაგრამ ყველაფერი ამისათვის ყველას ერთნაირად გვაქვს გავლილი ერთი და იგივე ნაბიჯები. არ აქვს მნიშვნელობა $250-ით მოვიდა ინვესტორი და გააკეთა ინვესტიცია და იყიდა თქვათ დღევანდელი მიმდინარე განმადებით სადღაც 6000 აქციამდე პაკეტი თუ ეს არის თქვათ $100,000-ად მოსული ინვესტორი რომელმაც იყიდა რაღაც განსაზღვრული რაოდენობა აქციებისა აბსოლუტურად ერთი და იგივე ნაბიჯებს გადიან. მაგრამ თუ ადამიანს უნდა რომ ნახოს სარგებელი, თუ ადამიანს უნდა რომ დღესაც კონდეს შემოსავალი და კონდეს შემოსავალი მაშინაც რა სარგებლისთვისაც მანეს აქციები იყიდა დივიდენდის სახით, ხო? ან ბირჟაზე რომ გაყიდოს იმ მოგების სახით თუ კი დაყიდვას გააკეთებს, ხო? $1 უნდა გახდეს აქცია, რომ ბირჟაზე გავიდეს კომპანია. ამ შემთხვევაშიც და იმ შემთხვევაშიც ადამიანები ელოდებიან სარგებელს
და ორივე შემთხვევაში გადიან ერთ და იგივე გზას. Დღეს მე მინდა ვისაუბროთ სწორედ იმ გზაზე, რა გზასაც ეს ინვესტორები გადიან. ერთი და იგივე გზას რომ გადიან, ერთი და იგივე ასე ვთქვათ მოლოდინი აქვთ. ერთი და იგივე ეტაპი უნდა გაიარონ, ერთი და იგივე დრო უნდა გაიარონ, მაგრამ განსხვავება რაში არის? Სულ ინვესტორსა და პატარა ინვესტორს შორის. განსხვავება იმაში, რომ თუ მაგალითად იცდის ადამიანი, ვთქვათ, რამდენიმე წელი, ნუ რამდენიმე წელი გამოდის, 2017 წელს გავხდი მე პირადად ინვესტორი და ეხლა არის 2021 წელი. დივიდენდისთვის კიდე მოვიცდი. Да, მე ყოფ ამის ნების ყოფა, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რა დროს უნდა იყოს დივიდენდები და თანაც ისეთი ჩვენ რო გვაწყობს სარგებლიანი, ხო? ასევე მოვიცდი თქვა ბიუჯეტზე გასვლამდეც, რომ იყოს 1 წელი, 2 წელი, 3 წელი, არ არის პრობლემა, ხო? მაგრამ რა ვის რამდენად უღირს, რამდენი წელი უნდა მოიცადოს, ამას აქვს მნიშვნელობა, თუმცა კიდე ვიმეორებ, ყველა გადის ერთ გზას, ერთი და იგივე მოლოდინის რეჟიმი აქვს, ერთი და იგივე დრო აქვს. მაგრამ ვიღაცა რამდენიმე წელიწადში იგებს ძალიან ბევრს, ვიღაცა საშუალოდ იგებს, ვიღაცა ძალიან ცოტას იგებს. ინვესტიციებს აქვს რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა. თუმცა თუ გადავხედავთ ამ წლებს, კონკრეტულად ვთქვათ 2017 წლიდან საქართველოს გუნდმა რომ დაიწყო მუშაობა და მათ შორის ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ხო, თუ ამ წლებს გადავხედავთ, შესაძლებელი იყო, რომ ეს თანხები, რაც მე ვთქვათ მობილიზებული მქონდა ინვესტიციებისათვის, ისე ისე დაიხარჯებოდა, ოღონდ სხვადასხვა პრიორიტეტებში, სხვადასხვა საქმისთვის და ამხელა სარგებლოს რამდენიმე წელიწადში არ მომიტანდა. და შეიძლება ვერც გამეხსენებინა 4-5 წლის განმავლობაში აი ეს თანხები, რა ვთქვათ მე, აქციებში მაქვს ინვესტირებული, სად წავიდა. თუმცა რაღაც საქმეს რა თქმა უნდა მოხმარდებოდა. ხდება ასე ცხოვრებაში, რომ ხანდახან ვერც ითვლის ადამიანი თავის ხარჯებს. კომასია. ასე რომ მეგობრებო, მოდით გავიაროთ ისევ ის ნაბიჯები, რომელზედაც ახლა მე ვისაუბრე. ხო, მადლობა. მოგიწერიათ. დიახ, მეგობრებო, ახლა ერთი წუთით. ბატონო. აი ასე იწყება მეგობრებო, ჩვენი ნაბიჯები, როდესაც ჩვენ ვინმე ჩვენი ახლობელი ან მეგობარი ვიკეთებს მოწვევას უნიკალურ თემაში. SkyWay Community-ს კომპანია, მაგრამ თემა, რაც შეეხება ჩვენს თემას, ეს არის მეგობრებო, ანატოლი იუნიცკის უნიკალური გამოგონება. რომელსაც 40 წელი დაჭირდა მის დახვეწას, განვითარებას, რეალურად რეალიზაციას ამ პროექტის და ასე შემდეგ. ძალიან დიდი შრომა, ძალიან დიდი მოთმინება უნდა ქონებოდა მის ავტორს, რომ აქამდე მოეყვანა ეს პროექტი, როდესაც დღეს უკვე რამდენიმე პროექტი ხორციელდება ოფიციალურად. მსოფლიოში საკმაოდ მაღალ დონეზე არის ეს კორპორაცია უკვე, ბრენდირებულია, ახალი კომპანია და საკმაოდ დიდი სახელი აქვს. ზოგადად როგორც იმ ქვეყნებში, სადაც მშენებლობა მიდის, ამის იქეთ კიდე არის ქვეყნები, სადაც ძალიან დიდი ინტერესია და ხვალდაზეთ ჩვენ უახლოეს მომავალში ჩვენ ამბილად გავიგებთ იმ ამბებს, რომ სხვადასხვა ქვეყნებში დაიწყება პარალელურ რეჟიმში ეს მშენებლობები და ჩვენთვის ინვესტორებისთვის ეს არის ყველაზე სასიხარულო. ყველაფერი, მეგობრებო, რაც დაიწყო 2014 წელს, ყველაფერი დაიწყო აქედან. ნახეთ, პირველი ნაბიჯიდან ადამიანებმა ერთმანეთს გააგებინეს, რომ არსებობს უნიკალური პროექტი. ანატოლი იუნიცკის პროექტი, უნიკალური ისტორიით და წარსულით, ავტორის ისტორიით და წარსულით, რომელიც შეგვიძლია მის საიტზე ნახოთ და წავიკითხოთ. უნიკალური გამოგონებით და ტექნოლოგიებით, ინოვაციური ტექნოლოგიებით, რომელიც არ არსებობდა მანამდე და ამ ადამიანმა ერთ-ერთმა პირველმა ეს გამოიგონა, რომელიც არის ყველანაირად შემკული, ყველანაირი პირობებით, ყველანაირი ეკონომიური თვალსაზრისით თუ ტექნოლოგიების თვალსაზრისით არის პირველი დღეს მსოფლიოში
და აი ესეთ უნიკალურ პროექტზე უბრალოდ ადამიანებს ვესაუბრებოდით. ასე იყო 2014-ში, 15-ში, 17-ში, 20 წელში და დღესაც ასეა მეგობრებო. ამას აკეთებენ როგორც უბრალოდ როგორც ვთქვა, რეგისტრირებული კლიენტები, რომლებსაც აქვთ უფლება და წვდომა ჩვენს პლატფორმასთან, ამას აკეთებენ ინვესტორებს, რომელსაც ვთქვა $1,000 აქვს ნაკიდი რაიმე პაკეტი. ამას აკეთებს ინვესტორი, რომელმაც 10,000 გააკეთა ინვესტიცია საქციო პაკეტებში და ამას აკეთებენ, ვისაც მილიონობით აქცია აქვს შეძენილი, მეგობრებო. ყველა აკეთებს ერთი და იგივეს. აკეთებს მოპატიჟებას, აკეთებს მეგობრებში თუ ახლობლებში ინფორმაციას აჟღერებს და უყვება თავის მეგობრებს და ფაქტიურად ამას ერთი სიტყვა ქვია, დაპატიჟება. ჩვენ შეიძლება პირდაპირ ადამიანს დავპატიჟოთ დაბადების დღეზე, მაგრამ ასე პირდაპირ რომ არ დავპატიჟოთ და ამ თემაზე ვისაუბროთ, ესეც არის დაპატიჟების ასე ვთქვათ პროცესი. ესეც არის დაპატიჟების ერთ-ერთი ნაწილი. როდესაც ჩვენ ამ თემაზე ვსაუბრობთ და აუდიტორია თუ ჩვენი სამეგობრო თუ გარემოცვა ინტერესდება ამ თემით. ყველა აკეთებს მეგობრებო ერთი და იგივეს. იმიტომ რომ მათ მოსწონთ ეს პროექტი, ჩვენ ყველას მოგწონს. იმიტომ რომ თვითონ ინვესტორები არიან და იმიტომ რომ უნდათ რომ განვითარდეს მალე. რატომ უნდა ეს ყველას? იმიტომ რომ ინვესტიციები ჩვენ რაშიც აქვს გაკეთებული. ეს პროექტები რაც უფრო მალე განვითარდება, რაც უფრო მალე აშენდება, რაც უფრო მთელს პლანეტაზე ყველგან იქნება და მოედება ყველას, ყველა ქვეყანაში იქნება და ბევრი აშენდება, რაც უფრო მეტი აშენდება, მით უფრო სწრაფი იქნება ჩვენი დივიდენდები, მით უფრო მეტი იქნება რაოდენობრივად ჩვენი დივიდენდები, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ჩვენ შევიძინეთ ტექნოლოგიების წილი, რომელიც ანატოლი იუნსკიმ 2014 წელს გამოიტანა გასაყიდად 32% საერთო წილიდან. და ჩვენც რაღაცა წილის ფლოველები ვართ, რაღაც ნაწილის, ხო? ეს ჩვენს სერტიფიკატებსაც აწერია და ჩვენს ოფიციალურ დოკუმენტაციაში არის პლატფორმაზე. და ჩვენ ეს დოკუმენტები ყველას გვაქვს, ვინც უკვე დავასრულეთ ჩვენი განმადებები, ვინც არა და მიიღებს რა თქმა უნდა ამას. და ფაქტიურად გამოდის, რომ აი ამ დაპატიჟებაში, იგულისხმება სწორედ ეს, რომ ყველას აინტერესებს ამ პროექტის სწრაფი განვითარება. მე მაგალითად თავისუფლებას მივცემდი და ყველა ჩემ პარტნიორს მოუწოდებ, რომ აქტიურად გააკეთეთ დაპატიჟებები. აქტიურად გაეცით ინფორმაცია. ხშირად ილაპარაკეთ ამ თემაზე. ხშირად მოუყევით მეგობრებს, ვინ არის ანატოლი იუნიცკი. ხშირად აჩვენეთ სურათები და ვიდეო მასალები და ასევე სლაიდები და ძალიან ბევრი გვაქვს ჩვენ მასალა, მეგობრებო, თქვენ კარგად იცით. ხშირად აჩვენეთ ადამიანებს. ყველა ნაბიჯს შეგიძლიათ ეს გააკეთოთ. ყველა მეგობართან, ყველა ახლობელთან, თანამშრომელთან, ნათესავთან, ბიზნესშულთან და ასე შემდეგ. ნუ თუ დღეს, აი მე მაგალითად ასე ვიტყოდი, რომ დღეს საქართველოში რომელ კუთხეშიც არ უნდა იყოთ, რომელ სატელევიზიო არხთანაც არ უნდა იჯდეთ და უსმენთ, ყველგან ჭყალებში ვიტყვი, რომ ნეგატივის მეძე არაფერზე საუბრობენ, რაღაცა პოზიტივი და კარგი თითქოს ქვეყანაში არაფერი არ ხდება, თქვენ ადამიანებს შეგიძლიათ უთხრათ. იცით, რომ ასეთი ლამაზი, კარგი, პოზიტიური, სიცოცხლის სავსე, მომავლის და პერსპექტივების სავსე პროექტი დღეს ვითარდება და მე იქ ვარ. ამაზე საუკეთესო თემას ვერც მოძებნით, მე მგონი დღეს საზოგადოებაში რომ თქვენი ლაპარაკოთ, იმიტომ რომ აი ეს თემა შეიცავს აბსოლუტურად ყველაფერს. ჯანმრთელობის საკითხებსაც, ეკოლოგიის საკითხებს, ჩვენი შულების მომავლის საკითხებს, ახალ ტექნოლოგიებს, პერსპექტივებს სამსახურის კუთხით. ხო, რომ დაინტერესოთ თქვენი შულები და მათი მეგობრები. და უამრავ სხვა საკითხებს, რომელიცაც არის გალამაზებული და გააბწყინებული ჩვენი პროექტი. თუნდაც ერთი სურათი, რომელიც აი ახლა თქვენ აქ ხედავთ, იუნიბუს, რომელიც ამ სიმებზე სრიალებს, აი მარტო ამის დანახვაც კი ადამიანს ხასიათზე მოიყვანს. ეს მარტო ჩემი აზრი არ არის, რა თქმა უნდა, ზოგადად არის საზოგადოების აზრი. ამიტომ აი ეს პირველი ნაბიჯი, მეგობრებო, არასოდეს არ დაგეზაროთ, რომ ეს გააკეთოთ. უნიკალური საშუალებაა დღეს, სასაუბრო თემა არის უნიკალური, ისაუბრეთ ეკოლოგიაზე, ტრანსპორტზე, ხო, ახალ ტექნოლოგიებზე, შემოსავლებზე, რატომაც არა, დღეს ყველას აინტერესებს ფული. ყველაფერზე ისაუბრეთ, რაც ეხება იმ პროექტს. და მეორე უკვე არის, მეგობრებო, აი თქვენ რომ ისაუბრეთ ასე ლამაზად და კოხტად მეგობრებთან და ახლობლებთან, მეორე ნაბიჯი იქნება ის, რომ მეტყვით, მე შენ მას აი მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ლამაზად მოყევით, ეუბნებით, რომ
მაშინ მასალებს გამოგიგზავნი, პრეზენტაციებს გამოგიგზავნი, ვიდეო ფილმებს ჩაგიყრი და დათვალიერე და უყურე და ისიამოვნე. აი ამ სიამოვნების შემდეგ თქვენმა მეგობარმა თუ ახლობელმა რომ მიიღო თქვენგან ეს ინფორმაცია, მესამე ნაბიჯი იქნება მეგობრებო ზარი ან შეხვედრა. ძალიან ლამაზად და კომპაქტ შეგიძლიათ წამოჭათ ეს თემა და ეს საკითხი. აი ამ ყველაფერს რო უყურე, შენი აზრი მაინტერესებს. ჩვენი მასალები ისე არის შედგენილი მეგობრებო, რომ რეფერალური პროგრამის სარგებელი, პარტნიორი, რომელსაც დღეს ფული ჭირდება ვთქვათ და უნდა რომ იმუშაოს ამ კომპანიაში და ვთქვათ მომავალი დივიდენდების იმედზე არ არის და დღეს უკვე ფიქრობს რომ შემოსავალი შეიქმნას. აი ეს ყველაფერი ამ მასალებში არ ჩანს. ყოველთვის არის კითხვა, რა არის ამის იქეთ? აი თქვენ რომ მასალებს გადაგზავნით, ვიდეო მასალები იქნება, თუ რეფერალური მული თუ რაც იქნება, ამის იქეთ რომ რაღაცაა კიდევ, ეს უნდა გააგებინოთ ზუსტად აი ამ მესამე ნაბიჯზე ადამიანს. მაინტერესებს შენი აზრი. როდესაც ეს ადამიანი ამ თემაზე დაიწყებს საუბარს, თქვენ მიხვდებით, რა უფრო დაინახა იქ? ზოგი სულ ტექნოლოგიებზე ლაპარაკობს, ზოგი ეკოლოგიაზე ლაპარაკობს, ზოგი კითხულობს ჩვენს ქვეყანაში ეს აშენდება თუ არა. ან ეხლა მე მაგას როდის მოვესწრები, ვთქვათ ესეთი პასუხი, ხო? აი რა აზრი დაუტოვა ამ მასალამ ადამიანს, იქედან უნდა დავიწყოთ. მესამე ნაბიჯზე. აი ეს შემდეგი ზარი, ეს მესამე ნაბიჯი რო წერია, მეგობრებო, ეს არ არის ტელეფონზე სალაპარაკო. მე მაგასაც ვთვლი, რომ მესამე ნაბიჯი აუცილებლად უნდა მოხდეს ფიზიკური შეხვედრა. ან ნუ რა თქმა უნდა ონლაინში თუ ვთქვათ დისტანციურად შორსხათ ამ ადამიანებისგან, ხო? და აი აქ მესამე ნაბიჯი არის ყველაზე საინტერესო სალაპარაკო. ყველაზე საინტერესო, იმიტომ რომ იმ ადამიანს მასალა ნანახი აქვს და აუცილებლად ექნება კითხვები, თუ კითხვები არ აქვს, დეტალებში შეკავთ, რა სიძლევა ეს პროექტი. დეტალები, მეგობრებო, მოიცავს ფინანსურ ნაწილს, ფინანსებს, რომელიც დღეს საზოგადოებაში ძალიან აქტუალურად გას საკითხი ფინანსების, ეკონომიის საკითხი, კეთილდღეობის საკითხი და ფაქტიურად გამოდის, რომ დღეს ალბათ 80-90% ეძებს ისეთ ადგილს სამსახურს, დასაქმების სფეროს და ისეთ თემას და ისეთ პროექტს, რომელიც მას რაღაცას მოუტანს. გამოსავალს ეძებს ხალხი, გამოსავალს. და აი ეს მესამე ნაბიჯი, ჩვეულებრივი პრეზენტაციის და მასალების შემდეგ ეს მესამე ნაბიჯი არის ზუსტად აი ეს ნაბიჯი, მეგობრებო, რომ ვაჩვენოთ სარგებელი თავიდან ბოლომდე ადამიანს. და ყველაზე საინტერესოა ეს მესამე შეხვედრა. ხო. და შემდეგ უკვე, რაც მესამე ნაბიჯის შემდეგ შეიძლება რომ მოხდეს, ეს არის უკვე დაინტერესებულ ადამიანთან გავიაროთ ის კითხვები და ის დეტალები, რომელიც უკვე მას აინტერესებს. მესამე ნაბიჯზე ჩვენ საუბრობთ, რომ ადამიანს გაუშალოთ ყველა შესაძლებლობა, ყველაფერი ვაჩვენოთ, რადგან აი ამ ვიდეო მასალების და ზოგადად მასალების უკან, და მეოთხე ნაბიჯი არის უკვე მის ინტერესებთან უნდა ვიმუშაოთ. რა აქვს მას ინტერესი, რა დაინახა, რა არის მის ვისარგებელი, რა ჭირდება მას, როგორ ჭირდება და ასე შემდეგ. ამიგეთ, ასეთი საინტერესო 4 ნაბიჯისგან შედგება მეგობრებო ჩვენი შეხვედრები და ჩვენი აი ეს რაზედაც მე ვილაპარაკე, რასაც აკეთებს დღეს ყველა პარტნიორი, აქტიური თუ არააქტიური. ყველა უნდა აკეთებდეს ამას, თუ ჩვენ გვინდა რომ სწრაფი განვითარება ქონდეს ჩვენს პროექტს. სულ არის 7 ამოცანა. როდესაც ჩვენ ველაპარაკებით ჩვენს ახალ პარტნიორს, ну პარტნიორს, კლიენტს როგორ გნებავთ და არ ქვით, ხო? სულ სადღაც 7 ამოცანა გვაქვს გასავლელი და ეს არ არის რთული. მაგალითად, პირველი არის მიზნების გარკვევა. დასაწყისში მე გითხარით, რომ ყველა ადამიანი თავის მიზნებით მოდის და რამდენი ინვესტიციას უნდა გააკეთოს, იმ ინვესტიციის უკან აუცილებლად არის მისი მიზანი. გავარკვიოთ, რა არის ეს მიზანი, როგორ მივეხმაროთ ამ ადამიანს თავისი მიზნის მიღწევაში, ხო? მეორე ნაწილი, რომელსაც აქ ამ შემთხვევაში სიაში ქვია ნაცნობთა სია, ეს ნაცნობთა სია, მეგობრებო, რეალურად ნაცნობთა სია კი არ არის, ეს არის ადამიანის რესურსი, რომელიც შენ გააქვს, რომელიც შენს გარშემო არის, რომელიც შენი სამეგობროა, რომელიც შენი გარემოცვა, რომელიც შენი სანათესაუა და ასე შემდეგ. ყველა ვიზედაც შეიძლება ჩვენ ახლა ვისაუბროთ, რომ ვისთან შეიძლება ამ თემაზე ლაპარაკი, ხო? შემდეგ მესამე, აუცილებლად უნდა გეგმოთ დრო. რატომ გეგმავს ადამიანი დროს? იმიტომ რომ
ადამიანებს ძალიან ბევრი აქვთ დრო და მან უნდა იცოდეს ეს დრო როგორ გამოიყენოს და თუ ამ დროის რაღაც ნაწილს თუნდაც 30-40% თავისი დროის, აი თავისი ცხოვრებიდან აღებული დროის 40% ვალუღოთ, ან თუნდაც 30% დაუთმოს ამ საკითხებს ძალიან სერიოზულ შედეგებს მიიღებთ, მეგობრებო, ხო? ასევე ახალ პარტნიორთან შეგვიძლია გავიაროთ, როგორ შეიძლება ადამიანებს გადავცეთ ეს ინფორმაცია. სწორედ ეს მოვყევი 4 ნაბიჯის სახით წაღან მე, ხო? აი ამას უხსნით, რასაც მე ყოველ პარასკევს ძალიან ხშირად საუბრობ ამ თემაზე, ხო? შემდეგ ამ ადამიანთან ჩვენ უნდა ჩავატაროთ პრეზენტაცია. ეს პრეზენტაცია შეიძლება იყოს 10-15 წუთი, შეიძლება იყოს 9 საათიანი, შეიძლება იყოს 1 საათიანი. გაჩნია, როგორ აინტერესებს ადამიანს, რა კუთხით აინტერესებს. ჩვენ პრეზენტაციების ჩატარება შეგვიძლია მეგობრებო სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა სტილით. გაჩნია ადამიანს რა მიმართულება აინტერესებს. თუ ზოგადად არაფერი არ იცის და მოსმენა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ძალიან მოკლედ მოუყვეთ პრეზენტაცია და მივცეთ მასალები. თუ ადამიანს კონკრეტულად ტექნოლოგიები აინტერესებს, მხოლოდ ტექნოლოგიებზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ნუ აინტერესებს არის ესეთი ადამიანები, ხო? ვისაც აინტერესებს კონკრეტული ტექნოლოგიური ნაწილი. თუმცა ტექნოლოგიური ნაწილი ძალიან კარგად არის აღწერილი და მოცემული სპეციალურ მასალაში, ვიდეო მასალაში, რომელიც არის ანატოლი ურისკის საიტზე, მეგობრებო, და შეგვიძლია ეს ტექნოლოგიური ნაწილი იქ ნახოთ, ხო? და არხსაც არის ატვირთული. კი ბატონო. მოკლედ, პრეზენტაციის გადაცემა ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა ფორმით, ნამდვილად შეგვიძლია ამის გაკეთება. შემდეგ მეექვსე, რასაც აქ უწერია საპრავაში ზენია და ამას ნიშნავს, რომ ყურადღება მივაქციოთ იმ ადამიანს, ვისაც აინტერესებს, როგორ უნდა მიექცეს ყურადღება ამ ადამიანებს. როგორც მე წერენ გითხარით, მესამე ნაბიჯი და მეოთხე ნაბიჯი სწორედ აი აქ შეიცავს აი ამ ნაწილს, მეექვსეში რაც წერია. და მეშვიდეც, მეოთხე ნაბიჯი არის კითხვებზე პასუხი და ეს არის ინტერესები, რომელიც ჩვენს ახალ პარტნიორს გაუჩნდა ჩვენ პროექტთან დაკავშირებით. გამიგეთ? რაც შეეხება მიზნების დასახვას, მეგობრებო, მიზნები სხვადასხვა სახის არსებობს, ცხოვრებაში სხვადასხვა მიმართულების არის: ოჯახთან დაკავშირებული მიზანი, სწავლასთან დაკავშირებული, განვითარებასთან დაკავშირებული. ერთი მიზანი ხო არა აქვს ადამიანს, ან ერთი დიდი გლობალური მიზანი აქვს და ყველაფერი აქ ამაში შეყვანილი. ან არის პატარ-პატარა მიზნები, მაგრამ სხვადასხვა მიმართულების, ხო? აუცილებელია გავარკვიოთ, როგორი სახის მიზანი აქვს ადამიანს, რომ ჩვენ მას მივეხმაროთ. ჩვენი პროექტი, სულ ვამბობთ ხოლმე პრეზენტაციებზე, რომ ჩვენი პროექტი არის მრავალფეროვანი, მრავალმხრივი და თუ კი ადამიანი თავიდან ბოლომდე შეისწავლის ეს რა პროექტია, თავისთავად აქ აუცილებლად იპოვის. და არის ჩემი სიტყვები, რომელსაც მე ვეუბნები ნებისმიერ ადამიანს და შემდეგ გული რომ არ დაგწყდეს, გაერკვია კარგად. აი ხომ არის რომ ადამიანი ხანდახან იჩქარებს, მოუსმეს და იტყვის ეს ჩემთვის არ არის, მე ამას ვერ გავიგებ. იმ წუთში ამბობს უარს რაღაც, 15 წუთში გეტყვის უარს, ამხან 2 დღეში გეტყვის უარს, ან თქვათ მასალას გავგზავნი და საერთოდ პასუხს არ გაქცევს, ხო? ამ ადამიანებს კონკრეტულად ხაზგასმით უნდა აუხსნათ, რომ ამ პროექტში არის სხვადასხვა მიმართულებები, საკმაოდ მრავალფეროვანი, პერსპექტიულია, თითოეული ადამიანი თავისთავად აქ პოულობს. დააკვირდი, რომ შემდეგ გული არ დაგწყდეს, კარგად გამოიკვლია, ხო? უბრალოდ უნდა გამოიკვლიოს ადამიანმა ამ პროექტში რა კეთდება, რა ხდება საერთოდ, რომ თავისი ადგილი მოძებნოს, ხო? არა აქვს მნიშვნელობა ეს ინვესტორის ადგილი იქნება, თუ რაღაცა სხვა ადგილი. ყოველ შემთხვევაში ინტერესის სფერო ძალიან მრავალფეროვანია. ხო? აი აქ იკვეთება ხოლმე ზუსტად, როდესაც პროექტს ეღმისეულად შევლენ და ჩაეხადავენ, თქვათ რა შეიძლება პერსპექტივაში 5 წლიანი მიზანი ქონდეს, ან 1 წლის მიზანი ქონდეს, ან 6 თვის მიზანი ქონდეს და ასე შემდეგ. ნელ-ნელა მცირდება, ხო? ერთიანი მიზანიც არსებობს, ერთკვირიანი და უახლოესი მიზანიც. ხო? და თუ კი ადამიანები ამას კარგად გაივლიან, ჩვენი პროექტის პრეზენტაციას კარგად გაივლიან, ისინი მიხვდებიან, რომ აქ შეიძლება მიზნების დასახვა ისეთის, რომ კომპანიასთან ერთად შენ ამას მიაღწევ, ხო? რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ჩვენ ვიწერთ, მეგობრებო, რომ არ დაგვაგზავნეს ვისთან როგორ ვისაუბრეთ და აქ მინდა აღვნიშნო, როდესაც ჩვენ მიზნებზე ვლაპარაკობთ ჩვენს პარტნიორებთან, აუცილებლად ხაზი გაუსვით იმას, რომ კვალიფიკაცია, რომელიც შეიძლება, რომ შენ ძალაუნებურადაც გამოგივიდეს, თუმცა თუ დაგეგმავ უფრო სწრაფად გამოგივა, ეს კვალიფიკაცია არა მარტო სტატუსია და არა მარტო იმას ნიშნავს, რომ შენ ცოტა მეტი იცი, ვიდრე გუშინიცოდი,
ამისიქეთ კიდევ აი ეს ლიდერის, მასტერის, ექსპერტის და ასე შემდეგ კვალიფიკაციები მეგობრებო, ფინანსურადაც აი ისახება თქვენს კეთილდღეობაზე, იმიტომ რომ ამ კვალიფიკაციების ანაზღაურების ბონუსები იმაზე მეტია ვიდრე ჩვეულებრივი პარტნიორის არის. Да, мы там ღირსულ კვალიფიკაციაზე დავლაპარაკოთ, თუ კი ვინმეს ეჩქარება, რომ სტრაფი შემოსავალი ქონდეს. Რაც ეხება პერსონალურ ქსელს. პერსონალური ქსელი, მეგობრებო, ეს ნიშნავს შენ შექმნა შენი გუნდი კომპანიაში. ძალიან საინტერესოა ხოლმე აქ ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ჩვენს კომპანიაში ასე ვთქვათ, თავმოყრილია ისეთ თანამოაზრე ადამიანების ჯგუფები, რომლებიც ადამიანები თვითონ, რომლებიც არიან განსხვავდებიან ჩვეულებრივი საზოგადოებიდან, თუმდაც ხედვით განსხვავდებიან, ცოტა მეტი წიგნიერებით განსხვავდებიან, პროფესიებითაც განსხვავდებიან. აი ყოველი მეორე ჩვენს კომპანიაში ნამდვილად არ მოდის და არ უნდა რომ მოვიდეს, იმიტომ რომ არ არის ამისთვის მზად, ვთქვათ, მოდით ასე დავარქვათ, არ არიან ამისთვის მზად. ის ვინც მზად არის რომ ინვესტორი იყოს, აზრობრივად თუ ფინანსურად თუ მისი გადაწყვეტილებით თუ როგორც, რაღაცა კუთხით არის ის მზად, ხო? ის ადამიანი ყოველთვის განსხვავდება ყველა დანარჩენი უმრავლესობისაგან. ამიტომ ეცადეთ, ეს ჩემი რჩევა იქნება და რეკომენდაცია, ეცადეთ რომ თქვენ ამ კომპანიაში მოყვანილი ადამიანებიდან, პარტნიორები რომ ყავთ და ჯგუფები რომ ყავთ, ეცადეთ რომ აქ შექმნათ თქვენი გუნდები. იმიტომ რომ მე ასე ვთვლი, ჩემმა გამოცდილებამაც ეს მაჩვენა 4-5 წელი განმავლობაში რომ აქ მოსული ადამიანები ნამდვილად განსხვავდებიან უმრავლესობისაგან. ამიტომ ამ ადამიანებიდან გუნდი შექმნა, ამ ადამიანთან ერთად გუნდი შექმნა, ნამდვილად იქნება ბევრად უფრო ნაყოფიერი თქვენთვის. პარტნიორების საყურადღებოდ ვიწახი. და იმისათვის რომ გუნდი შექმნათ და ყურადღება მივახციოთ აი ამ ნაწილს კომპანიაში, აუცილებელია დავიწყოთ იქიდან რომ თქვა თუნდაც ის ნაცნობთა სია რომელიც იყო ჩამონათვალში კონტაქტების სია თუ ადამიანების რესურსები თუ ასე შემდეგ, აუცილებლად შევადგინოთ ეს ბაზა, მეგობრებო. ბაზა, როგორც ასეთი სანაცნობო ბაზა და ადამიანების რესურსების ბაზა არის, მეგობრებო, ყველაზე მდიდარი კაპიტალი, უნდა გითხრათ. ნებისმიერ ბიზნესში, ხვალ რომ თქვენ რაიმე სხვა ბიზნესი დაიწყოთ, ან თქვათ ხარ პედაგოგი და დაიწყოთ ბავშვების მომზადება, რეპეტიტორობა, ან თქვათ ნაც რომელიმე სახეობის საქმიანობა გაიხსენეთ, ან თქვენ თავზე იფიქრეთ, გნებავთ სამშობახში მუშაობდეთ, გნებავთ ექიმი იყოთ, ვინც არ უნდა იყოთ, ხო? ბაზა, ადამიანის რესურსების ბაზა, მეგობრებო, ყველა სფეროში ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც ამ კომპანიაში. ძალიან მნიშვნელოვანია, ყველა ბიზნეს სფეროში არის ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანი. ვერცერთ ბიზნესში, ყველა ბიზნეს აქვს თავისი პროდუქტი, ვერანაირად წინ ვერ წახვალთ თქვენ კლიენტის, ადამიანის, მყიდველის, თუ გამყიდველის, თუ არის როგორ დავარქვა, ყველანაირი სპეციალიზაციაში, მიმართულებაში საჭირო არის ადამიანის რესურსი. გასაგებია? ამიტომ იცოდეთ, რომ ამ ბაზას თუ თქვენ ახ პროფესიონალურად შექმნით, ეს თქვენ ყველგან გამოგადგებათ და შეინახეთ. მე ადრეც ვთქვი ტრენინგზე და ეხლაც მინდა გავიმეორო, რომ ასეთი ადამიანების ბაზა შექმნილი, ვისაც აქვს და წლების განმავლობაში ამ ბაზით მუშაობს, თქვენ იცით, რომ თანხობრივათაც იყიდება, არიან პიროვნებები, ლიდერები ძალიან დიდი კომპანიის, რომელსაც ეს ბაზები აქვს და ისინი ამ ბაზებს ყიდიან და საკმაოდ სერიოზული თანხები იღებს. მაგალითად 3000 კაციანი სია ბაზა, ასე ვთქვათ, ღირს $5,000-6,000. მეც გაკვირებული დავჩი რომ გავიგე, თუმცა რომ დავფიქრდი, ნამდვილად ღირს, იმიტომ რომ 3000 კაცის სია, აი ეს ბაზა ესეთი დიდი, ხო? ნამდვილად არის შედეგის მომტანი. ყველაფერს თავი დავლებოთ, ნებისმიერი პროდუქტი რომ იყოს, სტატისტიკა თავის სიტყვას იტყვის, თუ კი ეს ბაზა პროფესიონალმა აითვისა. ნამდვილად ვიფასია, თქვენ შექმნით კაპიტალს ისეც, რომელიც დღეს უკვე ღირებულია. უკვე ღირებული, რომელიც არ შეგიქმნიათ, მაგრამ უკვე ღირებულია. და თქვენ იცით, რომ დაახლოებით 40 წლის ადამიანს მინიმუმ 800 კაცი თერთავის გარემოცვაში და სანაცვლოში, რომელსაც განიხსენებს 800 ადამიანი ნამდვილად ყავს. და თუ მიყვებით ამ 800, შემდეგ როგორ იზრდება ეს ბაზები და სიები, ამას შეიძლება მთელი ტრენინგი ჩავატაროთ, ხო? თქვენ პოტენციურად უკვე შეგიძლიათ ჩათვალოთ, რომ თქვენ თუ ჩაუჯდებით ბაზის შექმნას, თქვენ სერიოზულ კაპიტალს შექმნით ამით.
აი ვინ იყიდის ამ თქვენს ბაზას? ვის ჭირდება ეს? რა ფასში შეიძლება რომ თქვენ ეს გაიგოთ? ამაზე მერე მე თქვენ კიდევ ცალკე ტრენინგ ჩაგიტარებთ. რას ნიშნავს აი ეს ბაზა და როგორ იყიდება ეს ყველაფერი? გამიგეთ? ძალიან საინტერესოა სხვათაშორის, ძალიან. Да и ყველაფერზე, რასაც ვილაპარაკეთ ჩვენ მეგობრებო, საიდან იწყება ადამიანის წარმატება? Ну, ზოგადად წინსვლა თუნდაც ჩვენს ბიზნესში, წინსვლა რაღაცა თქვენს ბიზნესთან დაკავშირებით. საიდან იწყება? ზუსტად აქედან, რომ ჩვენ უნდა შევქნათ ბაზა. ამ ბაზაში აუცილებლად უნდა დავყოთ კატეგორიები და ჯგუფების მიხედვით ჩვენი რესურსი ადამიანების და უნდა განვახორციელოთ მასთან კომუნიკაცია და კონტაქტები, რომ გავარკვიოთ ამ ბაზიდან რა პროცენტთან შეიძლება დრო დავხარჯოთ. ჩვენ ყველასთან, აი თქვა 3000 კაციანი ბაზა გაქვთ, ყველასთან ჩვენ დროს ნამდვილად არ ვხარჯავთ. აი იმისათვის რომ გავარკვიოთ რა პროცენტთან შეიძლება დროის დახარჯა, ხარ ჯერ მარტო მხოლოდ დროის გამოყოფაზე და დახარჯაზე. იმაზე არ არის ლაპარაკი, როგორ უნდა ვიმუშაოთ მათთან, ხო? აი ეს პირველი რაც აუცილებლად უნდა გააკეთოს თითოეულმა ადამიანმა. რასფეროდან არიან ეს ადამიანები და რა კონტაქტები არიან ესენი ჩვენთვის? ეს აუცილებლად დავადგინოთ, დავახარისხოთ და ვინ შეიძლება იყოს ეს ამ ბაზაში? ნახეთ რა მარტივად შეიძლება გაიგოს ადამიანმა ბაზა როგორ უნდა შექმნათ. ჩვეულებრივი ადამიანების კონტაქტები, ვისთანაც ყოველდღიური შეხვედრა გაქვთ, ერთი. სპორტზე ვისთან ერთად გივლიათ? შობულებაში ვისთან ერთად ყოფილხართ? Facebook-ის მეგობრები, სოციალური ქსელების მეგობრები, თუ სადმე კურსებზე და ტრენინგებზე გივლიათ, ყველა შეგძლიათ შეიყვანოთ. ან ყოფილი სამსახური, ან მიმდინარე სამსახური, რაც გაქვთ, ყველა თანაშრომელი დამლაგებლიდან დაწყებული უნდა შეიყვანოთ, ხო? თქვენი თანაკლასელები, ბაღი თუ გახსოვთ, საბავშვო ბაღი შეგძლიათ ჩაწეროთ. თეატრში და კინოში ვისთან ერთადაც დადიხართ, ხო? ან ჰობი თუ გაერთიანებთ, ან ოჯახი, და კი ან კი რა უცებთან ჩაწეროთ ოჯახი, ნათესავები, თუ სადმე გივლიათ კონცერტებზე და წრეებზე, ექიმები, ვისაც თქვენი ისნობ და ქონიეთ შეხება, ხო? იურისტები და მეგობრები და ასე შემდეგ, ბანკებში ვისთანაც თქვენ შედიხართ და ხვდებით, რესტორნებში ვისთანაც ყოფილხართ, საბავშვო ბაღებში, თქვენი შვილების თანაკლასელები, მათი მშობლები, თუ ერთი შვილი ყავთ ერთის, თუ ხუთი ყავთ ხუთივე შვილის თანაკლასელები, მათი მშობლები, მათი მეგობრები. თქვენ ვიცით რომ აი ამ ადამიანის რესურსების ბაზას შეიძლება ბოლოში უსასრულობის ნიშანი დაუწეროთ. შეიძლება უსასრულოდ გააზარდოთ და გააზარდოთ თქვენ ეს ბაზა. და კიდე გიმეორებ, თუ ადამიანი დღეს დაიწყებს ამ ბაზის შექმნას, მეგობრებო, ყოველდღიურად შეგძლიათ მიამატოთ და მიამატოთ ხალხი. ყოველდღიურად რამდენიმე თვეში თქვენ გექნებათ ისეთი დიდი ბაზა, რომელიც სერიოზული ფასი ევირება. პირველ რიგში თქვენთვის იქნება ძალიან აღირებული და მეორე ნამდვილად შეუძლია თქვენთვის უდიდესი შედეგის მოტანა. და თუ საუკეთესო სტარტი გინდათ საქმიანობაში გააკეთოთ, ხომ? დაიწყეთ თქვენს ოჯახთან და ოჯახის წევრებთან პრეზენტაციების ჩატარება. გულწრფელად, რაც მოგეწონათ, რატომ გადადგით ეს ნაბიჯი? არ არის აუცილებელი რაღაც დაყენებული პრეზენტაცია ჩაუტაროთ მათ. ოჯახი იმსახურებს, რომ გულწრფელად მოუყვეთ თქვენი პრეზენტაცია, ხო? და რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა დაგეგმოთ თქვენი ცხოვრება და თქვენი დრო. ამისათვის ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი სქემა, მეგობრებო. აი ეს სქემა მე ძალიან მიყვარს მაგალითად. ავიღოთ ერთი კვირა ჩვენი ცხოვრებიდან, აი მაგალითად დღეიდან და დღეს წორს რომ გადავთვალოთ, ხო? აი დაიწყეთ ხვალდილასო გათენდება იქედან. აი ესეთი პატარა ცხრილი გააკეთეთ, ერთ კვირიანი და ჩაწერეთ. მაგალითად დილის 8 საათზე თუ იღვიძებთ, როდის იღვიძებთ, ძირითადად ის უნდა მიუთითოთ, ხო? 8 საათი, ხო? Ну, ჩემ შემთხვევაში მაგალითად 7 საათი ჩავწერდია. 8 საათზე აი აქ მაგალითად 8 საათზე რას ვაკეთებ? მოშავაც რა მაგ დაგეგმილი 9-ზე, რა მაგ დაგეგმილი 10-ზე, რა მაგ დაგეგმილი 11-ზე, რა მაგ დაგეგმილი. თუ თქვენ აი ამ თლიან გრაფას თავიდან ბოლომდე შეავსებთ ყველა ცარია ლუჯრას. ან თითო-თითო საათი იქნება თუ 40 წუთი თუ 9 საათი, რა რითი არის დაკავებული, შეხვედრა გაქვს თუ არა. აქ ეხა სხვა ის წერია, მაგრამ ჩვეულებრივ ცხრილზე გეუბნებით, გააკეთეთ ასეთი ცხრილი, ხო? გულწრფელად თქვენ თავს გაუკეთეთ ეს ცხრილი და უთხარით, მე მაინტერესებს, მე რო ვარ ასეთი დაკავებული,
აბნორმალურ ასეთი დაღლილი. ხო? სავსეა ყოველდღიური თქვენი ცხოვრება უამრავი საქმიანობით. ძალიან ხო თქვენ თავს აჩუქეთ აი ეს გრაფი, გრაფა, გრაფიკი. შეავსეთ და დათვალეთ შემდეგ რამდენი გაქვთ თავისუფალი საათი. აქა თითო-თითო საათის გამოტოვებით არის. და ეს თითო უჯრა წარმოადგენს თითო-თითო საათს. და უბრალოდ დათვალეთ რამდენი საათი ხართ დაკავებული მთელი კვირის განმავლობაში და რამდენი საათი თავისუფალი. უბრალოდ თქვენ თავს უთხარით, რომ ნამდვილად გამოუტყდეთ თქვენ ხარს ხართ, ნამდვილად ასეთ დაკავებული, თუ პირიქით თავისუფალი დრო გაქვთ ძალიან ბევრი, დაკავებული ხართ ძალიან ცოტა. რა ვაკეთო ამ თავისუფალ დროს? აი რა უნდა ვაკეთოთ? ხართ ასეთ უნიკალურ კომპანიაში, ჩვენ დღეს ყველანი ამ პლატფორმაზე ვიკრიბებით პარტნიორები, ხო? თუ ჩვენ გვაქვს ეს თავისუფალი დრო, არა აქვს მნიშვნელობა რამდენი თავისუფალი გრაფა დამჭება, ხო? სად შეიძლება გამოვიყენო ეს თავისუფალი დრო? და ვართ ინვესტორები ამ კომპანიის და მე დასაწყისში გითხარით, რომ იმისათვის, რომ ჩვენ ძალიან სწრაფად განვითარდეთ, მალე მივიღოთ დივიდენდები, მალე გავიდეთ ბირჟაზე, მალე მოვიგოთ ეს თანხა, მალე მოვიწყოთ ცხოვრება და კეთილდღეობა ქონდეს, ხო? აი ამისთვის რაღაცა პატარ-პატარა ნაბიჯები გადავალგეთ. ეს ნაბიჯები შეიძლება იყოს, მეგობრებო, ერთი განხორციელებული ზარი იმ თავისუფალ გრაფებში, რომელიც დახჭათ ზარიელი. მე არ ვამბობ, რომ ყველაფერი გადადეთ და ეს გააკეთეთ. პირიქით, მე გეუბნებით, რომ თუ გაქვთ თქვენ დაგეგმილი თქვენი ცხოვრება ისე, რომ მიგაჩნიათ, რომ თავისუფალი დრო არა გაქვთ, გააკეთეთ ეს გრაფიკი და დააკვირდით, რამდენი ცარიელი უჯრა დარჩებათ. და მხოლოდ იმ ცარიელი უჯრის ამოსავსებად გააკეთეთ ერთი ზარი აი ამ ერთი საათის განმავლობაში. ერთი ზარი, ორი ზარი, ხუთი ზარი, რვა ზარი. რამდენ ზარს გააკეთებს ადამიანი ერთი საათის განმავლობაში, ხო? აი თქვათ, ავიღოთ ხუთშაბათ დღეს, აი დილის 10 საათზე დამჭა ცარიელი ეს ერთი საათი 10-დან 11-მდე, ხო? და მჩაკ. აი ამ ერთი საათის განმავლობაში რამდენ ზარს გავაკეთებდი? არ დაინტერესებთ? გააკეთეთ პატარა სია, აიღეთ და დარეგეთ და უთხარით. მე ასეთ უნიკალურ პროექტს ვიცნობ. იცი, ახარ ამის შესახებ საქმის კურსი? რა თქმა უნდა, არ არის, ძალიან ბევრი მარეს ის, ხო? ხო, ასეც ვიცოდი, რომ შენ საქმის კურსი არიყავი. მე ინფორმაციას გამოგიგზავნი. ნახე, კარგად ნახე. გულდასმით ნახე და შემდეგ მე და თქვენ ამაზე ვილაპარაკოთ. კარგით? აი ასეთი რაღაცა უნდა გავაკეთოთ. და იქნებით თქვენ ძალიან, ასე ვთქვათ, ჭკვიანი საკუთარი თავის მიმართ თუ ასე გააკეთებთ. და ეს ყველაფერი მეგობრებო, რაზე და ჩვენ ვილაპარაკეთ. აუცილებლად ყველაფერი ჩაიწერეთ ყოველდღიურ რაულებში. რიცხვების და დღეების მიხედვით. რომ აი მცხრილში რაც აქვს თავისუფალი, ის დღეები ნახეთ იმ გვერდზე რამდენი ჩანაწერი გექნებათ. რამდენად ამოავსებთ იმ თქვენ ცარიელსაც მთელი კვირის განმავლობაში რაც დაგიგროვდათ. და თუ ჩვენ ამას ყველაფერს სისტემატურად გავაკეთებთ, დროსაც დავგეგმავთ. პირად პრეზენტაციებსაც დავიწყებთ, ტელეფონზეც დავრეკავთ. ახალ ადამიანებსაც გავაფორმებთ. დაპატიჟებებს გავაგრძელებთ. ამ თავისუფალ საათებში ისევ გავაკეთებთ კონტაქტებს და დარეკვებს, ხო? ასე გაიზრდება ჩვენი ხალხის რაოდენობა. ვებინარებზეც დავესწრებით ჩვენ, რომ სხვაცაც მივცეთ მიმართულება. ისე თუ თქვენ ვებინარს თვითონ არ ესწრებით, თქვენ დაპატიჟებულ ადამიანს ვებინარზე ვერ დაპატიჟებთ. აი ვერ ეტყვი, რომ ვებინარს დაესწარი, იმიტომ რომ ჯერ ის არ იცი სამას შევიდეს, თუ შენ არ ახარ შესული მიროპოლისის პლატფორმაზე, ხო? ანუ თუნდა ზუმის პრეზენტაციაზე გვირობით რომ ვატარებთ. თუ შენ ეს არ აქვს გაკეთებული, თუ შენ ამას სისტემატურად არ აკეთებს, სხვას ვერაუხსნი, რატომ უნდა შემოვიდეს? რას უნდა დაესწროს? რა გონიზება ტარდება? რას მოისმეს? რას მოიგებს? ხო? თუნდაც ის თავისუფალ დროს შემოდის, მაგრამ მაინც ყოველთ რომ არ დახარჯავს იმ თავისუფალ დროს, ურჩევნია რომ იქნებ ტელევიზორთან იჯდეს. ამიტომ თქვენ უნდა იცოდეთ ეს როგორ მიდის ეს პროცესები, რომ სხვას ურჩიო, რატომ უნდა დაესწროს. გამიგეთ? და აი ასეთი რეგულარული მუშაობით, ასეთი სისტემატიურობით, მეგობრებო, მოდის ყოველთვის შედეგი. თუ ამას სისტემატურად არ გავაკეთებთ, აი სისტემატურად ამოვახსოთ ცარიელი უჯრები, რომელიც გვაქვს. ნამდვილად ვერავინ ვერ დამარწმუნებს, რომ მთელი კვირის ერთი კვირა აიღეთ თქვენი ცხოვრებიდან, მთელი კვირის განმავლობაში აი ეს ცარიელი გრაფები და უჯრები თქვენ არ გაქვთ და ყველა არის შევსებული. ვერ დამარწმუნებს ვერავინ.
ადამიანი იმ ცარიელ უჯრას თუ გრაფას ნამდვილად იპოვის, რომ აი ეს ერთხელ იმერთი საათის განმავლობაში კვირაში თუნდაც გააკეთოს აი ეს აზარები და დაპატიჟება. თუ ამას სისტემატურად გააკეთებთ, აი როგორც ყოველდღიურად ადგებით და ყავას ვსვავთ, როგორც ყოველდღიურად ადგებით და რაღაცა თქვათ სკოლაში მიყავთ ბავშვი, თუ რაც არის თქვენ გეგმაში და ამბობთ, რომ მე ამის გარეშე არ შემიძლია, ძალიან ხშირად მომისმენია, რომ ყავის გარეშე არ შემიძლია, ვერ ფხიზლდები, თქვათ, ხო? აი როგორც ყავასავთ, ერთი საათი ხო ჭირდება, ამას მოადუღებთ, დაждებით, რაღაცა კარგ გარემოს შეიქმნით და ასე შემდეგ, დალეთ ერთ ჭიქა ყავას, ერთ საათი უკვე გავიდა, ხო? ხომ არის ეს თქვენი ცხოვრების წესი? აი ასეთ ცხოვრების წესად თუ აქცევდა სისტემატურად, თუნდაც ერთი და იგივე დროს, ერთი და იგივე საათში გააკეთებთ ერთი და იგივეს, თუ 2-3 თვე თქვენ ეს გაკაჩეთ, ასე ვთქვათ, ხო? ეს მერე გადაგივათ ისეთ ჩვევებში, რომ სისტემატურად გააკეთებთ და სისტემატიური ქცევები, აი სისტემატური ასეთი ქცევები აუცილებლად მოგიტანს შედეგებს. და შედეგები იქნება სწორად თქვენი სისტემების ზრდა, რომელიც აი ამ დაპატიჟებებს ეხება და ამ სისტემაშიც ადამიანების რაოდენობაც იზრდება. გარდა იმისა, მეგობრებო, რაზედაც ჩვენ ვილაპარაკეთ, რომ პროექტის განვითარება გვინდა, შემოსავალი სწრაფად გვინდა, შედეგები გვინდა, მშენებლობები გვინდა, რომ მალე დაიწყოს და ასე შემდეგ, ყველაზე მთავარი რაც კეთდება ჩვენს პროექტში და ზოგადად აი ჩვენ სისტემაში, ეს ისიც რა არის, ამ პროცესებში ადამიანები ძალიან დიდ ურთიერთობებს სწავლობენ, ძალიან დიდ გამოცდილებას ღებულობენ. და მე მაგალითად გეტყოდით კიდევაც ასეთ რამეს, რომ თუ თქვენ ასე დაიწყებთ მუშაობა სისტემატურად და თქვენ აი ამ სიასაც გააკეთებთ, აბსოლუტურად ყველა თქვენ ნაცნობს მეგობარს, თანაკლასელს და ყველა შეიყვანთ და გადაწყვიტავთ, რომ მათ შეეხმიანოთ, თუ თქვენ ამას გადაწყვიტავთ, ხომ? უბედნიერესები იქნებით. იმდენ ადამიანთან აღადგენთ ურთიერთობებს, იმდენ ადამიანთან დაათბობთ ურთიერთობებს და ისეთ ურთიერთობებს ჩამოაყალიბებთ, რომ თქვენ ეს სიხალულზე ბედნიერებას მოგიტანთ. უმიზეზოდ შეიძლება არ დარეკოთ ადამიანთან, მაგრამ აქ ძალიან სერიოზული მიზეზი გვაქვს. ვილაპარაკოთ ისეთ თემაზე, რომელიც დღეს ყველას ახელებს, თუნდაც ეკოლოგიაზე. და შევთავაზოთ ისეთი პროექტი, რომელიც ადამიანის კეთილდღეობაზეა მორგებული. ეს უკვე ყველას აინტერესებს. ერთი საკითხიც და მეორე საკითხიც. დღეს ყველაზე მეტი საქართველოში ეს საკითხები დგას პროგრამაში. ყველაზე საჭირო როტუ საკითხია: ეკოლოგია, ჯანმრთელობა და კეთილდღეობა, ფინანსური დაინტერესება და ეკონომიკური კეთილდღეობა. აი ამ საკითხებს ეხება მთლიანად ჩვენი პროექტი. მე არ მეგულება ადამიანი, რომელიც შეიძლება არ დაინტერესდეს, რომ მოგისმინოთ. მოსმენით, ალბათ ყველა მოგისმენთ, კაცო. ამიტომ არ დაგეზაროთ. თავარი ადამიანს არ დაეზაროს. განახორციელოს ზარები, გაესაუბროს თავის მეგობრებს და ახლობლებს. მით უმეტეს, ახლა ძალიან არის შეზღუდული ურთიერთობები მეგობრებო და მე გირჩევდით, რომ პირიქით კარგი მიზეზი გექნებათ, რომ ეს ურთიერთობები აღადგინოთ და გააქტიუროთ. რაც უფრო აქტიურად ურთიერთობთ ადამიანებთან, მით უფრო შევინარჩუნებთ ჯანმრთელობას. ეს უკვე დადგენილია, მე მგონი, და ამას ყველა ხვდება, რომ ასეა. ასე რომ მიზეზი გაქვთ, ძალიან საინტერესო პროექტში ხართ. უნიკალურ პროექტში, არა მარტო საინტერესო, უნიკალურში, რომელიც ბევრმა არ იცის, ძალიან ბევრმა არ იცის საქართველოში, მეგობრებო. და რჩევას მოგცემდით, რომ ყველას გააგებინოთ. ყველას გააგებინოთ. ზოგი ონლაინში შეგხვდებათ, ზოგს ტელეფონზე მოუნდება თქვენი პრეზენტაცია, ზოგს სოციალურ ქსელებში, მეგობრებო, არა უშავს. დღეს ისეთი პერიოდი გვაქვს, რომ ყველანაირი შეხვედრა, ყველანაირი პრეზენტაცია მიღებული გახდა. იმიტომ რომ ამას უკვე სხვა ფორმატი არ ქვია. ტელეფონზე ჩატარებული შეხვედრაც კი შეხვედრაა, იმიტომ რომ გასაგებია, რომ მაინც ონლაინზეა ყველაფერი გადატანილი და ყველაფერი დისტანციურზეა. ამიტომ არავის არ გაუკვირდება, უბრალოდ დაიცავით ლაპარაკის მანერა, არ უნდა იჩქაროთ, უნდა ძალიან წყნარად და კულტურულად ესაუბროთ ადამიანს, როგორი ახლობელიც არ უნდა იყოს.
Ratmonda Hotelity Pornaruna Condes Consaubars, the Condes Piriki Trout Gansemi, Sachukris Pornon, the Condes Siharuli to the Umio de Tadamia Samasco, to Magalta Sakmiani, Irone Bavin, Tunda Megobaria Classelia, Akmusho Bamagamas, Dasak Mebuli Serizuli Sapsapuet, Shakespeare Gamuik, as the electronic post every Daurek, what Moniki thought. Gaharot Rotquen is Gaga Center, the Spotro, electronic post, I mean the sherry information with the Lamukixam. No, I classal such as that he gave out hat. Momentation electronic post, I mean the Ratsit Galaka Mozamada, Rudis at Chenamas Guides, maybe Mary Saubrook, the Gauzelic Saubers. Said Zalenta Mindry Gabriel, a whole classal Uregal, Achlobes Nathes of the electronic post as Uzami Masalas. Tara telephone the carriage or Ave, Bitaramet Masalas Uxamit. I say it questions the address as a Sakmian process yard sihot, isupro or Sakmiani. Magram Rodsachin asset in methodit Adamias Towers of Promotion Masala's Gamuk exam electron postase, is good the baron, Queen Massenag Leviam good hit her heart, Sakmiani good hit home. Come get Amitom Quellanari methodiari Missa, maybe Ubravot Method that your laparagop, no laparagop, all under Sasha Leva shades level gamovic or not, or what I go in method it to an Amas gamovic and Amas Rafonda out did in Mishnoba. The etza de Trom is a ticket hobby dao, so at Isetsa it has a guy saw broad minds, Iruli Shehodra minds outside of Mokit with information that it was to Didichmis. Urtiertobები არ ქონიათ გავიდა 1 წელი 2 წელი ამ პანდემიაში მეგობრებოდ სხვათაშორის ტელეფონზე საუბრები უფრო გააქტიურდა სოციალური ქსელებიც უფრო გააქტიურდა თუ თქვენ ეს არ გაგიკეთებიათ არ გაქვთ გააქტიურებული ურთიერთობები ყველასთან რა თქმა უნდა ცოტა რთულიც არის ამის გაკეთება მაგრამ დაიწყეთ ნელა-ნელა ამ აღდგენა ამ ურთიერთობების მოკითხვითი ფორმით თუ იმ წუთში თვლით რომ ეს პრეზენტაცია უადგილოა და ძალიან ზედმეტად ნადრევია უთხარი რომ მინდა რომ გამოგიგზავნოთ მასალა მომეცი შენი ელექტრონული ფოსტა. ან შეგიძლიათ კითხოთ სად გამოგიგზავნო მასალა. თუ გეტყვის აქ მირჩევნია მესენჯერში, კი ბატონო, არ უთხარო აეხლავე ჩაგიყრით მე მასალას ვიდეოს გამოგიგზავნი, ამას იმას ესე უცებ, ნუ დააყრით თავზე ყველაფერს. თქვათ რომ კარგი, მაშინ მე ამ მასალას მოვამზადებ და მე შენ ეს თორ დღეში გამოგიგზავნი. ესეც შეგიძლიათ უთხრათ. ცოტა გააჭიანოროთ გაჩნი ამ ადამიანთან რამდენი ხანი არ ქონიათ ურთიერთობა. თუ ხშირი ურთიერთობა გაქვთ, რა თქმა უნდა, იმ წუთში შეგძლოთ გაუგზავნოთ, მაგრამ თუ ძალიან დიდი ხანი არ შეხმიანებით, ხან ეხა შეხმიანებით, არავით არ შემთხვევაში არ აგზნობინოთ, რომ თქვენ მხოლოდ იმიტომ დაურეკეთ, რომ თქვენ თქვენი ინფორმაციის მიწოდება გინდოდათ. ადამიანი დარჩება შეურაცხყოფილი. ეს არ გააკეთოთ. უბრალოდ აღადგინეთ ურთიერთობები, დაემშვიდობეთ, თბილად მოიკითხეთ. And that two guy gives that Moikit House Quen Rasak Mirubashan, Dasakele test Quen Company, Magram, Shetazeb Argaukatut. Shetazeb Gadarit and a chem de Gizaristis. Asha Kodestis Robust Dagmat Megobrebo. As a Rosaubris Maneras, Kitkovis Das Mas Dasashan with Auxra Funda Tavis Methodica, Hotoshuris Amastan Dakashire with Rogodaramera Chileva. Kaloket hotes amuze შეიძლება ჩვენ დავგეგმოთ ერთი პრაქტიკული სამუშაო და ერთმანეთში ვიმუშაოთ. ძალიან კარგი იქნება. რომ ასე გავაკეთოთ და ჩვენ ზია დამოკიდებული როგორ დავგეგმოთ და რაც მთავარია კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ადამიანთან რეკავთ, მოსაკითხავთ ან თქვენი ინფორმაციის მისაცემად ან პრეზენტაციაზე დასაპატიჟებლად, ნუ აი, კონსტრუქციაში დარეკავთ, იმიტომ რომ ამ საქმეს უკავშირებთ ხო თქვენ ზარს? Აუცილებლად გააკონტროლეთ თქვენი თავი, უსმენთ თუ არა იმ ადამიანს. შეიძლება იმდენად გინდა რომ შენი თქვა და უთხრა და მოუყერო, შენ იმ ადამიანს არც უსმენ, რაზე გელაპარაკება. მოსმენის კულტურაც უნდა დაუხვეწოთ მეგობრებო, აუცილებლად და აი ამ დენი მუშაობის შემდეგ და ასეთი ნაბიჯების შემდეგ აუცილებლად შედგება შეხვედრა, როდესაც თქვენ და ის სწორედ იმ თემაზე ილაპარაკებ, რა თემაზეც თქვენ რამდენიმე ხნით ადრე მასთან ურთიერთობების დათბობა დაიწყეთ. დღეს მე მინდა ეს ტრენინგი ამით დავასრულო, მეგობრებო. Და აქვე გითხრათ, რომ მე თქვენ გამოგიგზავნით წინა შეხვედრის ვებინარს, ჩანაწერს, რომელზედაც გავიარეთ მთელი პლატფორმა, რა გვაქვს ჩვენს პლატფორმაზე მოცემული და რატომ არის აუცილებელი.
რეგისტრაცია გააკეთოს ნებისმიერმა ადამიანმა, ის ფიქრობს ინვესტიციას თუ არ ფიქრობს. ის იმ შემთხვევაში ფიქრობს ინვესტიციას თუ ის პლატფორმაზე იქნება. ამასთან დაკავშირებით მე ჩავატარებ ვებინარი წინა კვირებში და აი ამ ვებინარის ჩანაწერს გამოგიგზავნით. ვინც ვერ დაესწრო, ან არ დაესწრო და მე ვფიქრობ, რომ აუცილებელი რომ ყველამ ეს მოისმინოს. აუცილებელი და საჭიროა და ამიტომ ვებინარს მე თქვენ ჯგუფებში გაგიზიარებთ. დღეს კი დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა, ვინც ჩემთან ერთად იყავით. მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ.